გავატანო ხატია მე გიქხება ბუნებრივად მოგესალმებით ასად არ გეჩქარება თქვენ რაც გაწუხებთ ხა იმასთან დაკავშირებით გაცემპავს არსად გეჩქარება ორი დღეს სამი დღეს რამდენიც არ უნდა დაჭirdეს მიყვეთ ჩაულებრივად მოხლობრივად არსად არ მიჩქარებთ გუნდის სახელით გეუბნებით და ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება დღეს ალბათ არ მოესწრებ ხა თუ ჩაულებრივად არა გაყრა თქვენს გამოიყო და დღესაც გაყრიან თუ ისე მოიფცებით გუში როგორც იქცეოდით ეგ არის ჩვეულებრივი პროცედურა გასაყრელები გაყარეს გუშინ ეხლა თუ მაღაზიე გინდოდათ რაღაც დისკუსიაში შემოსვლა შემოვედი მეც და თუ არა და პროცედურაზე თუ გაინტერესებთ არცად არ გეჩქარა არც გუშინ გეჩქარებოდა მაგრამ თქვენ მოიქეცეთ ისე რომ დარჩით გარეთ შესაბამისად ამის არცად გეჩქარება შეიძლება დაჭirdეს 3 დღეს არანაირი პრობლემა არ არის რამდენი დღეს დაჭirdება იმენ დღე ვიმუშაოთ დეტალურად და კიდე ერთხელ დაველოდებით ერთი ან რუსული ან ცუდი რა არის იქნება რომელიღაცა მომთქვათ რამენაირად დიდი მადლობა მე მგონი გასაგებია ყველაფერი ესე იგი განცხადე